და მოგესალმებით. მაპატიეთ. გამარჯობა. გამარჯობა. 11 საათი და 11 ნახევარი წუთია, თითქმის 12 და გადაცემა რასურთ ქალებს თქვენთვის და თქვენთან ერთად იწყებს მუშაობას ალღა FM 104.4 საზოგადოებრივი ჩვენი ნახვა. საზოგადოებრივი მაუწყებელი რადიო 1G, ხოლო ჩვენთან კონტაქტი 240-91-92-242-240-92-92-92. გამარჯობა. გამარჯობა ქეთი. ასე ყოველ ეთერში შესვლის წინ ნერვიულობის გახმა ეხლიჩება ხოლმე ქეთის მიერ თვერ მიეჩვია დღემდე, რა თქმა უნდა, მე უძნობ ასევე მის უდიდეს პასუხისმგებლობას თქვენ წინაშე. თქვენ კი ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ გვისმენთ, მხარს გვიჭერთ, ხართ ჩვენთან ერთად ყოველთვის საზოგადოებრივი რადიო 1-ის პირდაპირ ეთერში FM 104.4-ზე. რასურთ ქალებს დღევანდელი გადაცემა უნდა წარმოგიდგინოთ ჩვენს სტუმართან ერთად და დღეს ორშაბათია, მოგეხსენებათ, ორშაბათობით ჩვენ საუბრობთ ხოლმე ძალიან მნიშვნელოვან ქალებზე, რომლებმაც ამა თუ იმ სფეროში ძალიან დიდი ღვაწლით, დიდი თავდადებით მართლაც თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეცვალეს მსოფლიო, შეცვალეს ადამიანების დამოკიდებულება რაღაც საგნების მიმართ და ძალიან ბევრი რამ გააკეთეს ზოგადად. იმ ქალი, რომელზეც დღეს ვისაუბრებ, თუმცა არა მარტო მასზე და საერთოდ მის თანამემამულეებზეც ვისაუბრებ, ქალებზე, არის სტერეოტიპების მსხვრევა ყველა გაგებით. პირველი იმ გაგებით, რომ ძალიან კონსერვატიულ, ძალიან ქალისთვის შეუფერებელ ქვეყანაში, აი ქალის აქტიურობისთვის შეუფერებელ ქვეყანაში შექმნა საკუთარი პერსონა, დაუვიწყარი მთელი მსოფლიოსთვის, ნამდვილად შეცვალა მსოფლიო და კიდე ამსხვრევს მეორე სტერეოტიპს, რომ ცნობილი ადამიანების შვილებზე ბუნება ისვენებს და როგორც ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე, ძალიან ცნობილი და ძალიან დიდი ადამიანის შვილები, როგორც წესი, ძალიან იშვიათ შემთხვევაში გამოდიან მშობლების ჩრდილიდან და საკუთარ ადგილს იმკვიდრებენ. ჯავაჰარლალ ნერუ, ინდოეთის პრემიერ მინისტრის ქალიშვილზე გვაქვს დღეს ჩვენ საუბრის დაწყება და შემდეგ გადავალთ სრულიად ინდოეთის ქალებზე და მიმოვიხილავთ ინდირა განდი, რა ქნა მან ინდოეთისთვის, როგორი იყო მისი ცხოვრების ისეთი არც ისე ცნობილი დეტალები, იმიტომ რომ ცნობილ დეტალებს თქვენთან შეგიძლიათ ვიკიპედიაში ჩაუღრმავდეთ და ჩვენ ამიტომ არ ვამახველებთ ხოლმე ამაზე ყურადღებას. და კიდევ ქალებზე, რომლებიც დღეს ქმნიან ინდოეთის ისტორიას, არიან ისინი მსახიობები, პოლიტიკოსები და ასე შემდეგ. ესე იგი, ალბათ ადამიანებმა, ვინც ასე თუ ისე იცნობენ ინდოეთს და გატაცებულები არიან ინდური ფილმებით თუ ინდოეთის ისტორიით, მათთვის ეს სახელი და არა მარტო მათთვის, ჩვენი სტუმრის სახელი და გვარი იქნება აბსოლუტურად ადვილად მისახვედრი. დავით ბეშიტაშვილთან ერთად ვისაუბრებთ ჩვენ დღეს, რომელიც ახალ ინდოეთის ინდური კინოს სპეციალისტი, პროდიუსერი, კინოსმცოდნე, პროდიუსერი და რა ვიცი, ადამიანი, რომელსაც აუხდა ბავშვობის ოცნება და გაიცნო ყველა ის ვარსკვლავი, რომელიც ინდოეთში ცხოვრობს და მოღვაწეობს. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა. ძალიან მიხარია. მართლა ბედნიერი ვარო, თქვენი სტუმარი ვარ და რაღაცა კარგი აურაა და რაღაც ძალიან შინაურულად ვარ და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საუბარი გამოგვივიდა. ძე ბევრ საინტერესო დეტალს მოუყვებით. მე მიხარია თქვენ აღმოვაჩინეთ, ჩვენ ერთად ყოფილვართ სხვადასხვა ეთერში და თქვენ არანაკლებ ერკვევით ინდური კულტურაში ვიდრე მე. ძალიან ბევრჯერ ეს თქვენი კითხვებიდანაც გამომდინარე ჩანს და ისედაც ბევრჯერ შევხვედრივით ერთმანეთს. დიდი მადლობა. საუბრის დასაწყისისთანავე შევახსენოთ ჩვენს მენელს, რომ ჩვენი გადაცემა ინტერაქტიულია მთლიანად და შეგიძლიათ საუბრის დროს დაგვირეკოთ თქვენი შეკითხვით, თქვენი მოსაზრებით პირდაპირ ეთერში ჩაგვერთოთ 244-92-92-94-92-92-92. მოდი საუბრის ბოლოს დავაანონსებ ჯერ რამდენიმე წინა კვირა ზუსტად სასტუმრო რუმში იყო ხელოვანი ქალების კონფერენცია, სადაც ერთ-ერთი სპიკერი გახდით და ბატონ დავით იყავდა სრულიად არაჩვეულებრივი სტუმარი, ჩამოყვანილი ინდოეთიდან, ყველას ახსოვს მარტო ერთი ფილმით საკმარისია ამ ქალის გვარის და სახელის გასახსენებლად, ზიტა და გიტა, ხო? და ჰემამალინი ჩვენ საქართველოს სტუმარი იყო, მან ორი დღე დაჰყო საქართველოში და ნუ ბატონ დავითი შეეცადა, როგორც ეთერში შემოსვლამდე ამბობდა, რომ ზუსტად ის ვარსკვლავური ცხოვრება შეექმნა მისთვის, როგორცაც იგი მიჩვეულია. ამას მოგიყვებით კარგ დეტალებს. და მოგვიანებით. მოდით ეხლა ჩვენ ხედავთ, ხო, უკვე ეთერში. კი, ეთერს ჩვენ საუბრის პარალელურად შეგიძლიათ იხილოთ და გაიხსენოთ. ჰემამალინი, ლეგენდარული ზიტა და გიტა. სხვათა შორის თქვენ ახლა გამახსენდა, თქვენ როდესაც ახსენეთ
ახსენე ჯავაჰარლალ ნეჰრუ და ინდირა განდი, ისინი იმყოფებოდნენ საქართველოში და ძალიან კარგი დოკუმენტური ფილმი დევს YouTube-ზე, ჩემი გამოქვეყნებულია და შემდეგ შეგვიძლია ეს კადრებიც ვაჩვენოთ, როგორ დახვდნენ მათ თბილისში და ესეც ნახოთ ამბიციები. დიახ, ბატონო. ახლა რაც შეეხება ინდირა განდის თქვენ სწორად აღნიშნეთ, ის გახლდათ ინდოეთის ასე ვთქვათ ლეგენდარული პრემიერ-მინისტრის ჯავაჰარლალ ნერუს ქალიშვილი. ჯავაჰარლალ ნერუ გახდა პრემიერ-მინისტრი ინდოეთის დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ. ძალიან ხშირად და დღემდე შეცდომით აკავშირებენ ინდირა განდის იმ ლეგენდარულ ინდოეთის სიმბოლო სულიერ მამასთან, მაჰათმა განდისთან. არანაირი კავშირი აბსოლუტურად მათ შორის არ ყოფილა. გარდა იმის, რომ სწორედ ინდირა განდის მეუღლე გახდათ განდი, ფეროს განდი, რომელსაც ასევე არანაირი შეხება არ ქონდა იმ მაჰათმა განდისთან და ეს ხო იყო მეუღლის გვარზე და ნუ მხოლოდ აი ეს შეხება იყო, მეგვარე იყო ესე ვთქვათ, დანარჩენი არანაირი შეხება ინდოეთის სულიერ მამასთან მას არ ქონია. მისი გზა ხა ვარდებით და ესეთ რაღაც მოფენილი არ ყოფილა, კაი არა, ძალიან ურთულესი გზა, თუმცა ოჯახში უკვე ფაქტი მას ზრდიდნენ როგორც მომავალ პოლიტიკოსს და აი შედეგმაც არ დააღოვნა. მისი შვილებიც, მას ყავდა ორი შვილი, რაჯივ განდი და სანჯაი განდი. რაჯივ განდის ასევე იცნობ საზოგადოება, ის უკვე დედის გარდაცვალების შემდეგ გახდა კი ინდოეთის პრემიერ-მინისტრი და სამწუხაროდ მისი სიცოცხლეც ტრაგიკულად დასრულდა. თუმცა არავინ არ იცის, რომ ინდირა განდი თავის მემკვიდრედ მოიაზრებდა თავის უმცროს ვაჟს, სანჯაის, რომელიც ფაქტიურად დედის პრემიერ-მინისტრობის დროს იყო პოლიტიკაში, იყო კონგრესის წევრიც და ფაქტიურად უკვე ყველა მიცოდა, რომ ის იქნებოდა. რომ არა, ის ტრაგიკული შემთხვევა, რომელიც მოხდა, ის თვითმფრინავი, ესე იგი სასწაულო გაფრენას აწარმოებდა და ჩამოვარდა პატარა სამხედრო თვითმფრინავით და ტრაგიკულად გარდაიცვალა. სხვათა შორის აი ეგ მინდა ვთქვა, რომ რატომღაც აკრძალა თვითონ ინდირა განდი ამ საქმის გამოძიება. თქვა, რომ ეს იყო უბედური შემთხვევა. არა და შემდეგ იქნება აირკვა, რომ ხო, რომ ეს არ იყო უბედური შემთხვევა, აღმოჩნდა საწვავში ჩაღრილი შაქარ, მოკლედ მოტორი გაჩერდა და ჩამოვარდა თვითმფრინავი. უბრალოდ არაფეთქებულა, რაც ასევე საოცარი არ იყო. აი ეს დღემდე საიდუმლოდ რჩება, არ ვიცი, მოერიდა კიდევ რაღაცა შემდგომ შეგვიძლია განგართულებებს თუ რა. საერთოდ საოცრება მოხდა კიდევ ერთი დეტალი მინდა მოუყვე, რომელიც ძალიან საინტერესოა და მე პირადად შემძრა, როდესაც გავიკეთე, ეს არ არის რაღაცა ლეგენდა, რომელიც მართლა ხდებოდა, ამას ხვებოდნენ იმ პერიოდში საბჭოთა კავშირის ელჩი, რომელიც ასევე ამ შემთხვევის ადგილას იყო, როდესაც ეს ჩამოვარდა და ეს დამ პროვლი თვითმფრინავია და თვითმფრინავი ჩამოვარდა საბჭოთა კავშირის საელჩოსთან ძალიან ახლოს. აი რაღაცა ძალიან პატარა მანძილით აცდა, რომ საერთოდ საელჩოს ეზოში არ ჩამოვარდა. და როდესაც შემთხვევის ადგილზე მოვიდა ინდირა განდი და ნუ ეს არ ვიცი ხა როგორ აღწერო, ფაქტურად ძალიან დასახიჩრებული იყო ფაქტურად კვამი, ნუ შვილი გარდაეცვალა, ფაქტურად მემკვიდრე, ყველაფერი აი კრახი ხდა წამიერად და პირველი რაც მოიკითხა იყო საათი. საათი უკეთია, საათი სად არის, ნახეთ საათი ეკითხება ეს. და სხვა შორის ძალიან გაოცება გამოიწვია ამ საათის მოკითხვამ, იმიტომ რომ ხა გადავდოთ პრემიერ-მინისტრი და ასე შემდეგ, მაგრამ დედაზე და შვილზე საუბარი და შემდეგ გაირკვა, რომ რა საათზე იყო საუბარი, ყოფილა ესეთის, რომ როდესაც შვეიცარიის ბანკში უზარმაზარ თანხაზეა საუბარი და გაქვს ძალიან კოლოსალური თანხა, აძლევენ სპეციალურ საათებს და უბრალოდ მას გარეთ აქვს ამოტვიფრული ანგარიშის ნომერი, რომელიც მხოლოდ ამ პატრონებს, ანუ ერთადერთი ეგზემპლარი არის და იქ არის ეს ანგარიშის ნომერი. ანუ შეგვიძლია თქვა, რომ მისი ეს სიძლიერეც ერთის მხრივ, ანუ აი ესეთ დროს ძალიან სწრაფად გადავიდა პრაგმატულ ფიქრზე, ალბათ ესე გამოდის. ხო, მოიკითხა საათი, ეს ჩემთვის იყო. სხვა შორის ჩემთვისაც და დაინგრა. ხო, აი ხა მე არ მინდოდა რომ დამენგრია, თუმცა ნუ ესეც ერთ-ერთი დეტალია, რომელიც გვინდა რომ იცოდეს ჩვენმა მსმენელმა, ხო, და ზოგადად რაც მეტ ადამიანს ეცოდინება, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი თუნდაც კუმირების როგორც სტატებით ისე არ თუნდაც
ძლიერი პოლიტიკოსის ხაზე შეგვიძლია ისი მისი ასე ვთქვათ სახასიათო მასში ვიპოვოთ ერთ-ერთ მიმართულება ამ ყველაფერში რომ ანუ ემოცია კი ეს უზარმაზო დედაზეა ლაპარაკი და შვილზე ხომ მაგრამ ამ ემოციის ფონზე ასრებ ძალიან სწრაფად ახერხებს უცბად თან საქმეზე პარალელურად ანუ ის ემოცია სრული კონტროლი შეეძლო ემოციის ესე გამოდის ხო ეს ალბათ რაღაც მიცხოვრება და რაღაც ციმსის ხლიან თავს რაღაც ამბობენ რომ აი გაუტეხელი ნების ყოფის გაუტეხელი სხვათაშორის კიდევ ერთი დეტალი მინდა გითხრა როდესაც საიდან დაიწყო უკვე ფაქტიურად ზოგად მოდიჩ კიდევ უფრო შორიდან დავიწყებ იქ კასტებს ინდოეთში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა აი რომელ კასტას მიეკუთვნები ეს არის ხელშეუხებელი ინდოეთში ყველა მიცის რომ ეს ნერუ ანუ მათი გვარი მიეკუთვნება უმაღლეს კასტას ბრაჰმანებს. ასევე აუცილებელია იქ მიუღებელია რომ სხვადასხვა კასტის წარმომადგენელმა იქორწინოს. თუ არის ის უმაღლესი კასტის, უნდა იქორწინონ დაუშვათ იგივე კასტის წარმომადგენელთან. პირველი დარღვევა აი ამ დაწერილი თუ დაუწერელი კანონის აი ეს კასტების კანონი ინდოელებისთვის არის იგივე როგორც აი მზის ამოსვლას შეგვიძლია შევადაროთ ხო და პირველი დაარღვია და დაანგრია ინდირა განდიმ როდესაც გაყვა თავის მეუღლეს რომელიც ინდუსიც არისო იყო ცეცხლთაყვანის მცემელი და აბსოლუტურად მიუღებელი იყო ყველასთვის რომ ეს ორი სხვადასხვა კასტის წარმომადგენლის ქორწინება მომხდარიყო შემდგომ იგივე დაარღვიეს მისმა შვილებმა. ჩვენ ვიცით რომ რაჯივ განდი დაქორწინდა იტალიელზე, სონია განდიზე და რაც შეეხება სანჯაი მეორე შვილს, ის დაქორწინებული იყო სიქჰების გადამდგარი პოლკოვნიკის სიქჰის ქალიშვილზე. ანუ აქაც ეს კანონი აბსოლუტურად დაინგრა და მაშინ ინდოელები ამბობდნენ რომ ეს აუცილებლად გამოიწვევდა რაღაც საგვარეულო წევლას, იმიტომ რომ არ ეპატიებოდა არავის აი ამ კანონის დაანგრევა და დარღვევა. არ ვიცი ეს წევლა მართლა გადავიდა თუ არ გადავიდა თუ ახლა რას მივაწერო და მართლაც ძალიან აი სწორედ ამის შემდეგ როგორც კი ხდება ქორწინება ინდირა განდის ძალიან მალე გარდაეცვალა მამა, შემდეგ გარდაეცვალა მეუღლე, შემდეგ გარდაეცვალა ორივე შვილი. და ყველა აბრალებდა აი ამ კასტების თუმცა ეს მე მაინტერესებს რამდენად თუ არის ეს ცნობილი ეს საჯარო ფიგურები ხო პოლიტიკაში რაღაც ყოველშვაში ხალხი მათ იცნობდა და აი ხალხის დამოკიდებულება როგორი ხდებოდა ხომ აი კასტების დარგვის ასეთი ნაბიჯების გადადგმის შემდეგ უარყოფითია ხო ხალხი ზოგადად განწყობა მასების მაგრამ ნუ ვიფიქრებთ რომ დაუშვათ მისი რეიტინგი მუდმივად მაღალი იყო ან რაღაც ჩვენ გავითვალისწინოთ რომ მან წააგო არჩევნები და რაღაც პერიოდი აღარ იყო პრემიერ-მინისტრი და პირიქით უკვე ახალი მთავრობა დევნასაც კი ახორციელებდა მის წინააღმდეგ და ის სხვათაშორის ჩავიდა თავის დაბადების დღეზე კიდე ერთი დეტალი იყო ჩავიდა საბჭოთა კავშირში და ითხოვდა ბრეჟნევთან შეხვედრას და საბჭოთა კავშირის მაშინდელი ხელმძღვანელობა აღმოჩნდა დილემას შორის ესე იგი რომ შეხვედროდა მას იფუჭებდა ურთიერთობას ახალ მთავრობასთან და არც მისი განაცხენება უნდოდათ როგორც ძველი გამოცდილი კარგი მოკავშირის და გააკეთეს ის რომ აეროპორტში შეხვდა საბჭოთა კავშირის ელჩი მაშინდელი მას და გადაცა საჩუქრად დიდი ხუთი კანფეტების ეს ფაქტურად შემდეგ ინდირა განდი დიდხანს არ დაივიწყა ეს შეურაცხყოფად მიიღო რომ აი არავინ არ შეხვდა და რაღაც ფოს დაცანდა რაღაც კანფეტები გადაცეს და სხვათა შორის აეროპორტი ძალიან ჩააბნელ ძალიან შესაიდუმლოდ მიიღეს და რა ვიცი ეს დეტალები მის ცხოვრებაში ძალიან ბევრი ძინა აღმდეგობრივი ქალიო და ეთქო აი ეს ერთ-ერთი თუნდაც ამ პოლიტიკურ წარმატებებში ნებისმიერ ნაბიჯის გადამდგმელი არ იყო მაინც თავის პრინციპებიდან გამომდინარე გაკეთება ისევე როგორც აი მისი პრინციპების შედეგი იგი იყო სწორედ მისი ტრაგიკული ახსასრულიც. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ვიცით ის ცნობილი შემთხვევა, როდესაც მისი ბრძანებით მიიტანა მაშინდელმა პოლიციამ შტურმი ოქროს სასახლეზე და ძალიან ბევრი სიქები, ასეც ერთ-ერთი კასტა ინდოეთის, დაიღუპა იმ პერიოდში. შესაბამისად
უკვე საშიშროება დიდი იყო, რომ სიქები აუცილებლად შურს იძიებდნენ, როდესაც მათ ყველაზე წმინდა ადგილას, მათ ტაძარში მოხდა აი ესეთი დიდი სისხლის ზღვა და დაიხოცა ამდენი ადამიანი. ერთ შეკითხვა მაქვს ამაზე, უბრალოდ ჩვენ დიდი ხანია გველდება ბატონ დავით კოდი. აი ამ ისტორიას დავამთავრებ და მოგესალმებით. აი სწორედ მაშინ და მის დაცვაში, პირად დაცვაში ჭარბობდნენ სიქები და მას მის უსაფრთხოების სპეცსამსახურები ეუბნებოდნენ, რომ ეს სიქები აუცილებლად უკვე აი ასეთი ამის მერე უნდა ჩამოეშორებინა. რაც პრინციპულად არ გააკეთა და თქვა რომ არა, მე ეს გამოიწვევს უნდობლობას, მაინც ბოლომდე დატოვა სიქები და სწორედ პირად მომცველებმა სიქებმა გამოასალმეს ის სიცოცხლე. გამარჯობა, მოგესალმებით. უკაცრავად გამარჯობა. გამარჯობა. დაინ ჰეფს მონორა ასე დიდ პიროვნებაზე და დიდ პოლიტიკოსზე საუბრობ. დიდი მადლობა. კლავდოთ კი. კითხო მაგ. ინდუეთ იმედზე გადის ინდუეთის ფილმი პატარძალი. და ინდირა განდის ცხოვრებიდან ხომ არ არის ამოღებული რაიმე დეტალი, ან შეხება ხომ არა ამ ფილმს ინდირა განდის ცხოვრებასთან? სიმართლე გითხრათ, დიდი მადლობა. სიმართლე გითხრათ, მე არ მიყურებია პატარძალის გულწრფელად რო თქვა, თუმცა ანოტაციას მაინც ვკითხულობ ხოლმე და იქ რომ ყოფილიყო აღებული მის ცხოვრებიდან მითითებული იქნებოდა და ხა ესეთი დამთხოვები და დეტალები შეიძლება იყოს და ამას არ გამოურიცხოთ. კარგია რომ აი ესეთი პოპულარულია ინდური სერიალები. სხვათა შორის პირველი ინდური სერიალი რომელიც შემოვიდა ჩვენთან იყო ინდოეთის სურნელი. ეს იყო კომედია ხსე. და მაშინ იყო თურქული სერიალების ძალიან დიდი ბუმი, პრაქტიკულად ძალიან დიდი კონკურენცია იყო და მაშინ კი ვთქვი რომ მე გამოქვეყნდა კიდევაც მე გონი თბილისელებში, ვთქვი რომ აი ნახეთ მეთქი როგორ ჩაანაცვლებს. სიმართლე გითხრათ, დიდი წარმოდგენის არ არის ინდურ სერიალებს, მაგრამ ხო მას თავის მაყურებელი ყავს, ხო ცოტა რაღაც სხვანაირი მიმართულება, მაგრამ მას თავის მაყურებელი ყავს, თავისი აუდიტორია ყავს, უყვართ, მოწონთ და ზოგადად ინდური კინოს სტერეოტიპი ჩვენთან ცოტა მცდარად იყო შექმნილი რაღაცნაირად, იმიტომ რომ ნუ რიგი ადამიანებისთვის ძალიან მისაღები და კარგი რიგი ადამიანებს მოდი პირდაპირ თქვა რაღაც გიმილის მონგროელი და არასე დარჩა კი უმეტესობისთვის დარჩა რომ აი ჯიმი აჯა პირველი ამას იყვი ან რაც არიან ესეთი მე ბჭყალებში ვიტყვი ელიტური ინდოელი რეჟისორები მაგალითად ნეი ხო მე ამ აკამდე მიტრიო აკამდენალ სენი კინო წარმოება იყო ყოველთვის უზარმაზარი ინდოეთში მე ინდოეთში არის წელიწადში 1000 ფილმი აუდიტორ ორი ამთიანობაში სოფლიოში 2 მილიარდ ნახევარზე მეტი. და რა ვიცი, როგორ გითხრათ, ინდოეთისთვის კინო არის როგორც ბრაზილისთვის ფეხბურთი, როგორც აი კიდე რა შეგვიძლია როგორც დაუშვათ კორიდა, ხო, ესპანეთში, ხო? აი ესეთ დონეზე. იქ სულ ამობ ხომ ეხა შევა თავმომობა, ზოგადად ერთი შემთხვევა მომყავს, მაგრამ ამით ხას უსვამ, რომ აი დაუშვათ ის მათხოვარი ბიჭუნაც, რომელიც თელი დღე ფულს მოწ ალება სითხოს, თუ დღის ბოლოს დაუშვათ თავის შეგროვილი თანხით მოსდის ან ღვეზელი ან კინოს ბილეთის კინოში წავა. კინოში წავა. ხო, შეიძლება დარჩეს იმ დღეს, მაგრამ იმდენად მშიერ, მაგრამ იმდენად ძლიერია ეს სურვილი და სიყვარული. მსახიობების საერთოდ ღმერთება. აი ეს უნდა კითხოთ ხალხი, კასტები ახსენეთ განსაკუთრებით და კასტებთან მიმართებაში მსახიობების დამოკიდებულება მე როგორც გამიგია და დავაზუსტებ ამჯერად თქვენთან. ანუ ის კასტები, რასაც ასე ინარჩუნებენ, არ არღვევენ იქ მარტო ის ხომ არ არის ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით. უბრალოდ ურთიერთობებიც კი ძალიან გაყოფილია და რაღაც ეს კასტები ერთმანეთთან ვერ მიგია თუ დაბალი კასტის. ჯერ ერთ მინდა კითხოთ, გვარებიდან გამომდინარე არის ეს კასტები თუ საიდან გამომდინარე იქნება? ძირითადად არის გვარები, კი, აი იგივე ნერო იყო როგორც ვთქვი ბრაჰმანი ყველაზე მაღალი ასე ვთქვათ კასტა და ეგრეა იგივე ქანები, აი მე ხა გვარები ჩვენ. ამას ვერცული ხა თქვათ და ერთ რამეს გეტყვით დავით. ერთ რამეს გეტყვით კიდე რომ იმედენი კასტა და იმედენი ქვე კასტა კიდე რომ აი ვერავინ ერკვევა თავიდან ბოლომდე, მართლა ვერ გაერკვევი მაგ სიტუაციაში. იმდენად დაახლოებით ვიცით ახლა გვარის ახლოებით მე ახსენე რომ მაგალი კასტა ვიდრე ვქვა. დავშათ იგივე ჰანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და არის რაღაც ლეგენდასავით მომიყვნე რომ ეს ზოგადად მსახიობი პროფესიით დაკავებული რაღაცა ესეთი. უფრო რაღაც ხანერტ უყურებენო რაღაცა უფრო ფუფუნების საგნად ხედავენო მსახიობობას როგორც პროფესიას ინდოეთში და რაღაცნაირად მითხრეს რომ აი კასტები თითქოს არ ეხებაო შეუძლო
ნებისმიერი კასტის სტუმარი იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისეთ რა შეხება მსახიობს ძალიან ბევრს არც კი აქვს სამსახიობო განათლება და ძალიან ბევრი კინოში მოხვდა უბრალოდ გარეგნობის გამო და შემდეგ ამ გარეგნობით გაიკვლია გზა ინდუსტრიაში. შესაბამისად ყოფილი შემთხვევა რომელიც მართლაც აი უპატრონო სადღაც რაიონიდან ჩამოსული არავითარი კასტის წარმომადგენელი არ იყო და ეგეთი შემთხვევაც არის რომ გაიკვლია გზა ამ ინდუსტრიაში და ანუ თუ მსახიობი პოპულარული გახდა ის მისაღებია ნებისმიერ კასტაში ხომ თუ ეს სიყვარული კი მოიპოვა მაყურებლის ეგეც არის. აი ძალიან ბევრი კონტრასტია ისეთ ინდუეთი არის კონტრასტების ქვეყანა. შეიძლება ჩვენ დავდგეთ აი ერთ ადგილას გზის აქეთ მხარეს ჩვენ ნახოთ არნახული სიზმარში სწორად დაგვის სიზმრები ისეთი სიმდიდრე სილამაზე მაგრამ გზის მეორე მხარეს შეიძლება იყოს ასევე ყველაზე საშინელ სიზმარში რომ ვერ ნახავთ ისეთი სიბინძურე სიღარიბე და ასე შემდეგ. ასე რომ ასპექტებს სწორად ბძანებთ ეს ტრაცები ხდება ინდოეთში. ინდირა განდის ჩამოსვლას დაუკავშირეს მე მგონი ერთი პერიოდი იყო რაღაცა იმ წელს ყველა ბავშვს ინდირა დაარქვეს. ძალიან ბევრს კი საქართველოს საქართველოში ისდავაში. მინდო და დაბრუნებოდი რამდენიმე წუთით უბრალოდ მე ვფიქრობ რომ ისეთ კონსერვატიულ ქვეყანაში ხა დღემდე გვესმის ინდოეთზე ლეგენდები რომ ზითების გარეშე ვერ გათხოვდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქალების განსაკუთრებით ეხა თქვენ დასაწყისში სწორად აღნიშნეთ რომ ესეთ ქვეყანაში ინდოეთში აი ქალის ასეთი როლი და იქ სადაც მართლა ძალიან ბევრი მიმართულები დისკრიმინირებულია ფაქტიურად ქალი მართლა ძალიან დიდი არა დღემდე სწავლების დღემდე ასე იქ მზითევზე იგივე აი რო იტყვიან ღმერთმა დაიფაროს რომ დაქვრივდეს აი ფაქტიურად დაქვრივება ქალის ნიშნავს ფაქტიურად მის გარდაცვალებას. იმიტომ რომ აბსოლუტურად ეკრძალება მას და უშუალოდ ყველანაირი სიამოვნება. უნდა იწვეს შემდეგ აი პირდაპირ იატაკზე. რამდენი ხარ? მეორე გათხოვებაზე აბსოლუტურად. არა, არა, მეორე გათხოვებაზე და რაღაცა ზოგი ხა აღარ არის ეს სადღაც მე მგონი 1987 წლიდან, მაგრამ ზოგი თვითონ მიდიოდა და თავს იკლავდა, ანუ შეეწირებოდა ქმარს. ამიტომ რომ ქმარს ატარებენ ხელისგულზე ძალიან უმეტეს შეფასში სახელითაც კი არ მიმართავენ თქვენობით ელაპარაკებიან მას მართლა ფეხს ბანენ მართლა შეიძლება საჭმელი არ შეჭამონ სანამ კარგად არ დანაყდება მისი მეუღლე აი ძალიან ბევრი ისა ძალიან გაღმერთებული ხო და აი ამ ინდირა განდი რა პერიოდში იყო ხო წლების გაუსვათ ხაზე მოდი ეს იყო 60-იანი წლების 70-იანი კი არა მაგას ვამბობ ხო და ეხმარა ეხა მაგალითად არა აქვთ მაგალითად ინდოეთში რომ ინდირა განდი შეძლო ამ ყველაფრის გაკეთება ინდოეთში კი არა ამ წლებში ევროპის ზოგ ქვეყანაშიც კი სულ ცოტა ხნის წინ მიღებულებთ ქალისმის უფლება არათუ ქალი პოლიტიკაში. მე ვხედავ, ამიტომ ვამბობთ რომ ეს იყო აი ძალიან ესეთი ლეგენდარული პიროვნება, რომელსაც ძალიან დიდი როლი შეასრულა თავისი ქვეყნის ისტორიის სხვაგვარად. კი, კი, ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. და ჩვენ სწორედ ამთავრებთ კიდევ მის პრინციპულობაზე თქვენს თქვით დავით რომ აი მაგალითად მე ვთქვი რომ სიქები არ გაუშვათ და ცუდა. ისევე როგორც გარდაცვალების დღეს, როდესაც ის მას შეხვედროდა ჟურნალისტ პიტერ უსტინოვსთან ჰქონდა შეხვედრა და უნდა გამოსულიყო ერთი კოტეჯი და მეორე კოტეჯამდე ფეხით უნდა გაევლო, სადაც უკვე გადამღები ჯგუფი ემზადება, იქ რაღაც განათება დააყენეს, კამერა დააყენეს და არ ჩაიცვა, ასე ვთქვათ, ბრონეჟილეტი. აჰა. კიდევ მიუხედავად და უშუალოდ უსაფრთხოების სამსახურის თხოვნის, რომ არა აი უნდა რომ წარმოჩენილიყო როგორც ინდოელი ქალის სარში და ეს ეს თითქოს ეს ბრონეჟილეტი იმ ქალის ფიგურას კარგავდა და გააფუჭებდა და რაღაცა ესეთ რაღაცებს შეეცია. და იგივე გაბედულების ნდობის და ასე შემდეგ. და ზუსტად მაშინ მოხდა ეს მკვლელობა, სამწუხარო მკვლელობა. კიდე სარზე ვთქვი, ეხა ესეც ალბათ იცით, რომ ორი ერთნაირი არ არსებობს. როგორ? სარი. აი ორი ერთნაირი მაღაზიაში შევა შეხვიდე და გინდოთ რომ უყიდოთ ორ თალბატონს. ხო და მეორე არ არსებობს ორი ერთნაირი. და სერიული წარმოების არ არის, ვერ გიბერე. აი ყველა სარი განსხვავდება ერთმანეთისგან. ორი ერთნაირი სარი არ არსებობს და ნუ ეხა ეს არის მათთვის ძალიან ესეთი ჯერერთი რომ გამოხატავს გამოკვეთილად აჩვენებს ქალის ფიგურას, აჩვენებს მათი ქალის ხასიათის მაჩვენებელიც არის, გემოვნების მაჩვენებელიც არის და მათ ოჯახურ მდგომარეობას თუ წარმომავლობასაც. ხო, ეხა კიდე ერთი მითი მინდა განაგერ Facebook-ზე მოვიდა მსმენელისგან ჩატში გწერენ რომ ხალებსაც თუ შეგიძლია თო ხალებსე ხო ვერიდები ხო ეხა ეს ყველა მიცის რომ დავშოთ გათხოვილი ქალის ფის მაჩვენებელი ეს შემდეგ
გათხოვილი ქალს, გათხოვილ ქალს უნდა კონდეს ხარია უცინება. სინდური ქვია, ასე ვთქვათ, ხო, სინდური. ხო, აჰა, გასაგებია. გათხოვილისთვის აუცილებელი არ არის. გასაგებია. კი ბატონო, ამის შემდეგ, ნუ ინდირა განდი რაღაცა მე ვფიქრობ მაინც რომ გზა გაუკვალა იმ ქალ ბატონებს, რომლებიც იბრძოდნენ თავიანთი დამოუკიდებლობისთვის და ემანსიპირებულობისთვის და შემდეგ ხა პოლიტიკაში არა, მაგრამ კინოში მოვიდნენ ქალები, რომლებსაც ხა ალბათ მამებისთვის არ იყო სასიამოვნო, როდესაც მათი ქალიშვილი კინოინდუსტრიაში მიდიოდა და ესე რა თქმა უნდა, აი აქვე ჩაგერთვებით რომ ხათაშორის ქვეყანა მისი გარდაცვალების შემდეგ გადარჩა ძალიან დიდ სისხლის ზღვას, იმიტომ რომ მომენტალურად როდესაც გამოცხადდა რომ ის გარდაიცვალა სავატოპუში კიდევ რამდენიმე საათი მანი ცოცხლა, დაიწყო ხალხმა ამ სიქების კასტის წარმომადგენელი იმათი ხოცვა მასიურად დაიწყო, ანუ სახლებში შევარდნა და აი პიტაპირ ხოცავდნენ ყოველგვარ რაღაც კაცების გარეშე და აი მაშინ ჩართეს სასტრაფოდ მისი შვილი, რომელიც ის რაჯივ განდი ასევე ავია კომპანიაში მუშაობდა და არანაირი შეხება პოლიტიკასთან არ ქონდა, დაუძახეს და სწორედ მან მოუწოდა რომ შეჩერებულიყვნენ და ერთადერთი რითაც შეაჩერეს თქვენს რომ აი პრემიერ მინისტრი გახდებოდა რაჯივ განდი მისი შვილი და აი ამით შეჩერდა ეს უდიდესი სისხლის ხოცვა და ის აბსოლუტურად არაფერ საკითხზე არ იყო, პრემიერ მინისტრობას არც აპირებდა, არც აპირებდა, ყველანაირად ამისთვის ამზადებდნენ უმცროს შვილს სანჯაის, რომელიც ავტო ავიაკატასტროფაში მოკვდა. ამას არანაირი შეხება ფაქტიურად არ ჰქონდა. და შემდგომ სხვათაშორის ალბათ დედისთვისებები გადაედო, არ ვიცი თუ რა არის, რომ ისიც ძალიან ზერელით უყურებდა თავის უსაფრთხოების საკითხებს. მიუხედავად იმისა, რომ მასზე რამდენჯერმე თავდასხმა იყო ერთხელ აღლუმის დროს საერთოდ ჯარისკაცი, რომელიც იდგა ეს კადრებიც არსებობს ინტერნეტში, საერთოდ ეს იარაღი თავში ჩარდა და ძირსკა მაინც არიცავდა და სწორედ ეგ იყო, როდესაც ერთ-ერთ შეხვედრაზე მივიდა და ძალიან ესეთი მინიატურული ტანის გოგონა მოინდომა რომ ყავილები გადაეცა მისთვის და ძალიან უპრობლემოდ გამოუშვით და მოხდა ისაც, მოხდა აფეთქდა ეს გოგონა და შეიძლება არა მარტო პრემიერ მინისტრი, არამედ კიდევ რამდენიმე ადამიანი. ჩვენი ტელეფონის ნომრებია 240-94-92-92 თუ სურვილი გაგიჩნდება დაგვირეკეთ. დღეს ჩვენ საუბრობთ ინდირა განდიზე და ქალებზე, ინდუებზე, მოკლედ აი ახლა გადავედით სახელებს. გადავიდეთ აუცილებლად. ერთი სპეციალისტი და მე დავიწყოთ. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. მინდოდა ჩართულიყავი ამ თემაში, ამ ასაკში რო ვარ, ეხლა უფრო უყურებ ინდურ ფილმებს. და მომწონს ხარისხი გადაღება, ძველი ტრადიციების ნგრევა როგორ მიმდინარეობს იქ და ახალ ყაიდაზე გადასვლა და ერთგულება ქალების ოჯახის წევრების მოიძებნიან შთამომავალს, ვიღაცის შვილს ზრდიან, მოიყვანებენ, უპატრონოს არავის ტოვებენ ქუჩაში და აი ესე წარმოვიდგინოთ ქველმოქმედება და უშვათ და აი ტრადიციები ძალიან ოჯახის რომ ქალი დაქვრივდა რა კენძანეთ რო აღარა თხოვდნენ. ეხლა ეს იგი დაქვრებულ ქალს არაჩერებენ, უნდა გაათხოვონ. არ არის ამდენი შინაბერა ეთყობა იქ, არ არის ამდენი გაუთხო რომ მრავლდება ერი. და გადადიან ახალ ტრადიციებზე. დიდი მადლობა. კიდევ ერთ ჩვენელსაც მოუსმინოთ და მე ვუპასუხოთ და მე გავაკეთოთ მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. პირველ რიგში მე მიდოდა მე თქვა რაც ინდირა განდიზე როგორც ქალზე. სონია განდის მოგონება, როდესაც პირველად რაჯი მე შემიყვანე მასთან კაბინეტში გასაცნობათო, რომ გამობრუნდით უკან და შემეხმიანაო და მითხრა მოდი აქო კაბაკაკო ჩამორგვეულიო. უჯრი და გამოიღო ძაფი და ის ნემსიო და თვითონ გამიკერაო. სონია განდის მოგონებიდან არის. და მეორე, თქვენ თქვით პიტერ უსტინოვი ახსენეთ. და პიტერ უსტინოვს არც თუ სასიამოვნო ლაპარაკობენ იმ დროს თაგუვით და იმალაო და ძალიან შეშიძენენ ეს ინგლისელებიო და ცხვირი არ გამოუყვიათ გარაცო. და ეს სიხების ნაწილი კიდე კი ეს ყველაფერი იქიდან დაიწყო, როდესაც მაგითი დიდი ტაძარი ოქროს ტაძარი და ამაში ავდანაშაულებენ ინდირა განდის რომ მაგან გამოიწვი ეს ყველაფერი და მათი შურისძიება იყო და მან ბრძანება გაცა ფაქტიურად სხვა გზაც არ ქონდა, იმიტომ რომ ტერორისტები ფაქტიურად ულტიმატუმს უხენენ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ეხლა რა შეხება ათხოვებენო და არა, ნუ ეხლა სხვადასხვა მიმართულებებით არის ათხოვებენ, არათხოვებენ. ძირთად ის არის, რაც მე ვთქვი, მართლაც ძალიან ცუდ დღეში ვარდება დღეს. კი ბატონო, მე ხა მინდა გადავიდე რა ხა სახელებზე გადავედით. ესე იგი, შევდივარ დათო კონფერენციაზე. და უცებ მეგონა რომ მე აღარა ვარ 40 წლის და მე ვარ 11-ის
და ჩემს წინაშე არის ინდური კინოს ვარსკვლავი, რომელიც გამოიყურება სრულიად ფანტასტიკურად, გადმომხტარია ფაქტიურად ზიტანთან და გიტანთან და უკეთესად შეიძლება. კი, შეიძლება უფრო დახვეწილი, უფრო საინტერესო და როგორც აღმოჩნდა ქალთა უფლებებისთვის მებრძოლი პოლიტიკოსი და მართველი პარტიის წარმომადგენელი. ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ ინდოეთის ერთ-ერთ ყველაზე სერიოზულ ვარსკვლავზე. ოცნების ქალი ეს მისი, ასე ვთქვათ, იარლი იცოდათ შეიძლება რაც ინდოელმა ერმა მას მიანიჭა და სხვათა შორის თქვენ წეგარო თქვით ინდირა ასევე იმ პერიოდში ძალიან იყო შემთხვევები რომ დებს ზიტა და გიტა ქვიეთ საქართველოში ეგეთებს არის ხო რა შეეხება ჰემა მალინის ის არის აი თქვენ ახლა ხედავთ ის არის ცოცხალი ლეგენდა ნამდვილი კინო ვარსკვლავი და აი ყოველასთვის სათაყვანებელი ქალბატონი ინდოეთში. აი რასაც ქვია მართლა აღმერთებენ. იგი არის როგორც მსახიობი, ისე თქვით პოლიტიკოსი, მართლი პარტიიდან არის პარლამენტის წევრი. ასევე გახლავთ შესანიშნავი მოცეკვავე და თავისი საცეკვაო პროგრამით აქვს როგორც კონცერტები რამდენიმე და აი ამ საკონცერტო პროგრამით ისინი ის ძალიან კარგად მოგზაურობს, წარმატებით მოგზაურობს მთელ მსოფლიოში. და ძალიან წარმოუდგენელი იყო. შეიძლება ფანტასტიკის სფეროსაც კი მიეკუთვნებოდა რამდენიმე წლის წინ, ჩვენ როგორ თქვა, რომ ჰემა მალინი აქ ჩამოვიდოდა. მაგრამ იმდენად სწრაფად მოხდა, სხვათა შორის 20 აპრილს შევხვდი და 20 მაისს ის უკვე თბილისის აეროპორტში იყო. აი ესეც რომ ერთ თვეში რაღაცა ყველაფერი თითქოს ჩვენ სასარგებლოდ მუშაობდა, რომ ეს ხო, ეს ვიზიტი შემდგარიყო, იმიტომ რომ რაღაცა ეცალა, რაღაცა კიდე გადადო, კიდე თქონა. ყველაზე მთავარი რა არის, რომ აი ხა ინდოეთში შეიძლება ფეხით გადასასვლელ მანძილზეც კი ასეთი ვარსკვლავები როცა მიდიან, რაიმე კონფერენცია იქნება თუ რაღაცა ღირსშესანიშნაობა, აუცილებლად ამაში უხდიან ფულს. რომ ის აი დაესროს ას რამე ღონისძიებას. აი 1 ცენტი არ მოუთხოვია. აქ რომ დავშეთ ჩამოსულიყო და რაღაც დასრებოდა ამას. არ ვიცი, აი ყველაფერი იყო ჩვენ სასარგებლოდ და მადლობა ღმერთს რომ ესეთ რაღაცა ლეგენდარული სახეები ჩამოვიყალიბა. აი მაგას ვამბობ, რაღაცა ძალები თითქოს ჩვენ სასარგებლოდ იყო, რომ ეს შემდგარიყო და ყველაფერი მიდიოდა აქეთკენ რა. და ზუსტად 1 თვეში ის უკვე ჩვენთან იყო. აი როგორი ადამიანია? აი ესეთი ვარსკვლავი რო ხარ ახლა რაღაცა თავში გივარდება და საერთოდ არ მიკვირს. რა თქმა უნდა, ეხა თავისი მოთხოვნები, თავისი კაპრიზები, ესე ვთქვა, ვარსკვლავი, რა თქმა უნდა, ყველას აქვს, მაგრამ ხო 2 მილიარდი ფეხქვეშხოს გაგებული. კი, მაგრამ ამას ვერ იგრძნობ ჩვენ შევძელით ის რომ ეს შეგვექმნა დაწყებული ძალიან პომპეზური დახვედრით აეროპორტში და ყველაზე მაღალი კლასის მანქანას უნდა ეტარა, კარგ სასტუმროში უნდა ყოფილიყო. ეს ყველაფერი ჩვენ მას შევუქმნით, ანუ არანაკლებ, ვიდრე მას საკუთარ ქვეყანაში აქვს. და პირველ რიგში თქვენ თქვით, რომ როგორ ჩამოვიდა, აქ ყველაფერ ნდობის მომენტი, რაც აი რითაც მე ძალიან ბედნიერი ვარ, როდესაც ესეთი ადამიანი გენდობა ფაქტიურად, მას რა გარანტია ქონდა, რომ ეს ყველაფერი აქ დახვდებოდა. შეიძლება ჩვენ რაღაც ოქროს მთები ავაშენოთ, მაგრამ ჩვენ არავით არის კონტრაქტი, არავით არის რაღაცა პასუხისგებლობა, ვალდებულებები ესენი არ ყოფილა. და აქ იყო სუფთად ადამიანური სიტყვაზე ნდობა და როდესაც ესეთი ვარსკვლავი გენდობა, არ ვიცი, ესე კარგ ვარსკვლავზე ვარ დაბადებული. ნახოთ. ეს ინდოეთში ნიშნავს, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტად ცნობადები გავხდებით, სხვათა შორის ძალიან კარგია თუ კიდევ ერთი მთავარი კუთხით შევხედავთ. მისი აქ დაფიქსირება ძალიან ფართოდ გაშუქდა ინდოეთის მასობრივ. უი მართლა. კი, იგივე გაზეთებში, საიტებზე, ტელევიზიებში. ეს ნიშნავს, რომ კიდევ უფრო მეტი გადამღები ჯგუფი ჩამოვა ბოლივუდიდან, კიდევ უფრო მეტად ცნობადი გახდება ჩვენი ქვეყანა, კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს ტურიზმის განვითარებას, იმიტომ რომ აქაც ისე ნდობის მომენტი იქნება, რომ რა კი ჰემა მალინი აქ ჩავიდა და ბევრი თბილი სიტყვა და კარგი სიტყვა ამ ქვეყანაზე არ დაიშურა, აქ უკვე შეიძლება ჩასვლა. კი, საკმაოდ არის ჩართული ხო მისი სიტყვიდან გამომდინარე, საკმაოდ არის ჩართული ქალთა უფლებების დაცვაში და იცავს ქველმოქმედებაში და ყველანაირად ის ყველა. სხვათა შორის რა კი მაგ კონფერენციას ახსენებთ თქვენ, სოფიკო ჭიაურელის დაბადების დღეზე მოხდა ამის გახსნა და ემთხვა და მათ ერთად აქვთ შესრულებული როლები ლეგენდარულ ძველ ფილმში ალიბაბასა და 40 კაჩაღის თავგადასავალი და ასე ვთქვათ, პარტნიორები იყვნენ და ნუ თქვენც ასწრებოდით უკვე როგორ თბილად დაიხსენა სოფიკო. ასე რომ სოფიკოს მოგონებებიც გვაქვს ჩვენ მასზე და მის მეუღლეზე თარმენდრაზე.
ეს კიდევ ცალკე ძალიან დიდი ისტორიაა, მისი და მისი მეუღლის სიყვარულის ისტორია. ერთი მეუღლე ყავდა. კი, მისი მეუღლე არის თარმენდრა, ასევე ლეგენდარული ინდოელი მსახიობი, რომელიც თითქმის ყველა იმ ფილმში მისი პარტნიორია, ზიტა და გიტაში, შულზება და კანონში. კი, ყველა იმ ფილმში, რომელიც იმ პერიოდში ჩვენთან გადიოდა. მათი სიყვარულის ისტორია დაიწყო გადასაღებ მოედანზე, შურიზება და კანონის. და ამ პერიოდში თარმენდრას უკვე ყავს მეუღლე, ყავს ორი ვაჟი და ორი ქალიშვილი, ან ოთხი შვილის мама იყო. მაგრამ ნუ იმდენად ძლიერი აღმოჩნდა მე სიყვარული, რომ აი ასევე უდიდესი წინააღმდეგობები ყველაფერს და აი ამ კასტების თუ ტრადიციების თუ იმის მიუხედავად, რაც ქალისგან მიუღებელი იყო, რომ ოჯახის, ანუ დაოჯახებულ კაცს გაყვა, იმდენად დიდი სიყვარული იყო ჰემამალენის მიმართ ხალხისგან, ვაი საპარტიეს. თუმცა არანაკლები მსხვერპლი გაიღო თარმენდრამ, როდესაც მან სარწმუნოება შეიცვალა, მას უკრძალავდა თავის სარწმუნოება, რომ მეორე ცოლი მოეყვანა და გახდა მუსულმანი. მუსულმანობა მიიღო, რომ აი დღეს ოფიციალურად ჰემამალენი არის მეორე ცოლი. კი, ოფიციალურად. კიდევ ერთი სპეციალი. გამარჯობა, მოგესალმებით. ესე იგი, ყველაფერს რო ვეთ მივესალმები თქვენს თუმას გამარჯობა. დილოში და თუ გამარჯობა. თქვენს თუმას მივესალმები. მოგესალმებით. შეხოთაშორის ყველაფერს ისეთ არის, მე ძალიან ძალიან დიდ ფაქტს ვსე ინდურ კულტურას, აი ძალიან. ახლა მე სიმართლე რომ გითხრათ, ახლა ინდური ფილმების ის არა რა ქვია, მოტრფიალე, მაგრამ აი კულტურა რასაც ქვია, ეს არის აი ნუ არ ვიცი რა. უდიდესი კულტურის სერია. უდიდესი კულტურა. აი ახლა გუშინ სულაც ლაპარაკობდით მე და ჩემი მეგობარი, საუბრობდი და ხატოღა შევეხეთ ინდურ ფილმს. აი მართლა და ახლა გამეცინა და იასაც უთხარი, რომ აი გუშინ საუბრობდით ზუსტად ინდურ ფილმზე და რომელ ფილმზე ისეთ ის რო არის. სპილო ჩემი მეგობარია თუ გახსოვთ. კი, იყო ასეთი. ხო, იყო რაღაცა ის რაჭკაპული თამაშო? არა, არა, სპილო იყო რაჯეშ ხანა, სამცხეინ წლების ვარცხნა. სახელი და გვარი ვერაფერს ვერ გავიხსენე და რაჯეშ ხანა. ეხლა ისე დაემთხვა რაღაც და ეტა. მე რატოღაც მეგონა რომ რაჭკაპული თამაშობდა იმ ფილმში, რაღაც დახტოს ეს სპილო ყტება, ისე საუდაუდგავე ხო ეს ბავშვობისა და ეხლა კიდე რა ხდებოდა, იცით? ყოველთვის ბავშვობაში ხო როცა ვისვენებდი ხოლმე სოფელში, საგეჯის რაიონში ვიყავი კაკაბიჩი და ყოველთვის დათო ვიპარავდი ხოლმე, აი მე ესაქი შეფიქრე ხო აფიქრე. აი როგორ ვიპარავდა, სულ ინდური ფილმები გადიოდა და ისეთ რაღაც ახლა გამე მეცინებოდა ხოლმე, ხათ მეცინება რომ ესე იგი ფილმზე არ შევდიოდი, ბოლოს ნუ არ მიშოვდნენ პატარა რო ვიყავ, მე ცოტა წამოვიზარდი, აღარ იყო უკვე ეს ფილმები, მაგრამ ცოტა ასაკი შევიდი და ყოველთვის დამთავრდებოდა ხოლმე ფილმებს, გავიდი ჩამოვიმა ახლოს იყო კი და აფიშები, იმდენი აფიშები მქონდა, თასო ინდური ფილმი ეს ბობი და რა და სხვათაშორის აი ძალიან დიდი კულტურა და ისეთ რა მაინტერესებს, აი როცა ცეკვა სრულდება მე ესე ვიცი რომ ასე ძალიან დიდი მნიშვნელობა ხო დათქვა. კი, თითოეულ მოძრაობას თითო. გადმოგცემე ხო რაღაცა იმით. შეიძლება გადმოგცენ ლოცვა ამით, შეიძლება გადმოგცენ სიყვარულის ისტორია, ანუ და ეხლა ნამასტე არის, როგორი მოგესამებით ხო? და ეხლა ისეთა იყო კიდე თქვენ მაშინ რუსთავის თეატრში ხართო თვარდები, ჩემი მეგობარი იყო, რაღაც ფესტივალი იყო, ერთი 3 წელიწადი ხო თვარდები. ინდური კინოს ფესტივალი იყო. კი, ხო და აი ფესტივალზე უნდა მოხვედრილიყავი, მაგრამ ვერ მოხვდი რაღაც მიზეზების გამო და ნუ აი ფესტივალი ტრადიციული გახდა, წელსაც იქნება და აი ფესტივალი საერთოდ აღიარეთ კიდევაც რომ უკვე იღებენ ძალიან ისეთ ფილმებს, აღარ არის აი ეს ცხრემლები და ტელე, უკვე დაიცი თითქმის აი ძალიან ისეთი ფილმებია და ძალიან მე მაგალითად ძალიან დიდ კულტურას ვახვი ხო პატრიშე მავინდო კულტურას და ისეთ გაუნჯობეს, ეს ნამდვილად გაუნჯობეს. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. ძალიან დათო და გოგოებისა შეთუ გამიყვარხარ ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან კაი სტუბარი ყავდა. ისე ნავის ყველაფერს კაც გისურვებთ. თქვენსაც ერთი დეტალი გამახსენდა ახლა ვარ თქვა. ეს აფიშების მოპარვა რო გამახსენა რომ მოყვა ქალბატონი. მე კიდე ესეთი რაღაც მქონდა რომ ფილმები ხო გადიოდა ფირზე. და უშოთ ხო წდებოდა და რაღაც და შემდეგ ამას ყრიდნენ იქ იყო აი მოჭრილი ფირები წაფერდნენ და ცუდ რამეს ვამოფეხა რომ ალბათ მე იმ კინოსაპროექციოს რო დაგვიდა დამლაგები რაღაცა და ყველა კინოთეატრის წინ იყო დავშეთ ნაგვის დიდი რომ ხო და დაგლეჯილი ფირები მე მივიდი და აი ეს დაგლეჯილი ფირები მე მქონდა სახლში და ამანის გამოიწვია მე რომ დამემართა ბოტკი აი ეს და რამსი ფიცრე ჯამ ფირებს მე სახლში ხალბათ რაღაც შემ
კვალი და ასე ვარ უბედნიერესი ვიყავი. ჭირეთ ინდოა ეს ფაქტორი. და მე რე კინოს გაშვებავის და 12 წელს ვიყავი დარბაში რომ ვიჯექი ხომ მე უკვე ეკრანს არ უყურებდი მეთქი ეს რა მოდის რა. აი მე მეთქი მასწავლეთ კინოს გაშვება მასწავლეს და 12 წელს უკვე პირველი კატეგორიის კინო ესე ვიტყვი იმით კინო მექანიკი ვიყავი უფრო კარგად ჟღერს ახლა მექანიკოსი კინო მექანიკი და აი კარგი ისტორიები იყო ესე მიყვარდა მე ინდური კიდევ ერთი ხალი ცოტას კიდევ ასწრებთ რომელმაც მართლა გაარღვია ყველანაირი საზღვარი თავს მიცა გათხოვების უფლებას გასუქების უფლებას და მაინც დარჩა ულამაზეს ინდოეთის ვარსკვლავ და არა მარტო ინდოეთის ჰოლივუდშიც მას იღებენ რაი რომელიც არის მე ვფიქრობ ულამაზეს და ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერი მსახიობი ალბათ ინდოეთში და რომელმაც ასევე ხა წავიკითხე რაღაც სტატიები ისიც ხმალ ამოღებული ბრძვის ქალის უფლებებისთვის ეხა ჩვენ ვისთვით დავშათ იგი ინდირა განდი და აიშვარია რაი მართლაც როდესაც ახსენებ ინდოეთს აუცილებლად ბიზნეს ამოუტივტივდება პირველი არის ხომ აი აიშვარია რაი ეხა თანამედროვეობაში გეუბნები მართალი ძანდებით სხვათა შორის ის მოდელი კი იყო 14 წლის ასაკში მაგრამ მას მაინც უნდა და ექიმობა მშობლებს უნდათ რომ რატომღაც არქიტექტურა გაყოლო და შემდგომ როდესაც მის ინდოეთში მიიღო მონაწილეობა სხვა შორის და პირველი ადგილი არა უხია მეორე ადგილი აიღო და შემდგომ მოხვდა მის მსოფლიოში აი შემდეგ მისი პირველი ფილმიც იყო აბსოლუტური ჩავარდნა კინო გაქირავებაში და მეორე ფილმი საშუალო და აი მესამე ფილმს ჰქონდა უკვე ისეთი დიდი წარმატება რომ ამ თვარს მე დავრჩები კინოში თუმცა პირად ცხოვრებაში მას არ მომართლებდა ჰქონდა იქ ინდური კინოს ვარსკვლავთან სალმან ხანთან ძალიან ბევრი პრობლემები ძალიან ბევრი სკანდალები რაც ცნობილია მაყურებლისთვის და აი ბოლოს როგორც იქნა იპოვა და ესე ადგილი მოხვდა ასეთ მეგა ოჯახში ასე ვთქვათ ბაჩანების ძალი გახდა და დღეს ძალიან ბედნიერია და მართალიც თქვით მშობიარობაც ყველაფერი, მაგრამ თავის ფორმა არ დაკარგა. არის უამრავი საერთაშორისო ბრენდის სახე, მათ შორის L'Oréal-ის და ამ შემდეგ და ნუ კინოკარიერაში ხა ისეთი ინტენსივობით არ არის, რომ წელიწადში რამდენიმე ფილმი გამოდიოდეს, მაგრამ თუ გამოვა ერთი ფილმი, უკვე ვიცით, რომ ეს არის ძალიან ხარისხიანი და ვიცი, მაყურებელმა რომ ის აუცილებლად წარმატებული იქნება. კოპროდუქციაც აქ ჰოლივუდთან რამდენიმე. კი, ჰოლივუდთანაც იყო ერთი ფილმი, Ben Kingsley-თან ერთად იყო, მეორე იყო ვარდისფერი პანტერა 2. რამდენიმე ფილმი კი იყო და ნუ ის ქართულად როგორ არის პატარძალი და ცრურწმენელი ხო ისეთი ძალიან ძალიან ცნობილი ფილმია თუმცა რეჟისორი ინდოელია მაგრამ თლიანობაში გადაღებული იყო ჰოლივუდში ჰოლივუდი ასენეთ ეს ხო თლიანად ჰოლივუდის პროექტია მაგრამ ეს 2008 წელს ბევრი ოსკარ მიღებული ფილმი მილიონები გარეუბნი და ესე იყო კი სხვა შორის აბსოლუტური რეალობა. რეალ კარგად არის დაფარული თაური. აი, მართლაც რამდენადაც ახლა შევა თქვენთვის წარმოუდგენელი იყოს, მართლა ეს ხდება ბომბეის, მუმბაის ქუჩებში, მართლა ესეთი რაღაც ხდება ბავშვების მიმართ. მართლა ესეთი აი ფანატიზმი, როდესაც ბაჩანის ავტოგრაფი უნდა რაშვრება, ხო? ტუალეტში თუ რაღაც თემაში რა ჩაკეტილი და რაღაც ხდება. აკედან ისება ის სიყვარულით და ყველაფერი ტრიანდა. ძალიან საინტერესო და ძალიან გამორჩეული კულტურა არის და მე მგონი შემად რომაც გაიგინოთ. მე მგონი შემიძლია არ გვიწყეს პატარა ფრაგმენტს თუ დაუტოვებთ ფილმიდან სამდაგ მილიონერები გულის მომენტ რომ თვითონ საუნდტრეკიც კი ძალიან წარმატებული იყო ამ ფილმის და ისე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. დიდი მადლობა თქვენ დავით ბეჟდაშვილი იყო ჩვენი სტუმარი ინდური კინოს მწოდნე პროდიუსერი და ადამიანი რომელსაც ოცნებები აუხდა თქვენ გისურვებთ დღევანდელი დღე ყოფილიყოს თქვენთვის ოცნებების ახთან და არა მარტო დღევანდელი ფოლკენ დაპირებისა და ალებისა და ფოლკენ დაპირებისა და ალებისა ਆਜਾ ਆਜਾ ਜਿੰਦੇ ਸ਼ਾਮੀ ਆਨੇ ਕੇ ਤਲੇ ਆਜਾ ਜ਼ਰੀ ਵਾਲੇ ਨੀਲੇ ਆਜ਼ਮਾਨੇ ਕੇ ਤਲੇ aja jinde shami aane ke tale hai aja zari wale neele aazmaane ke tale hai
नच कोयलों पे रात बिताई है अखियों की नींद मैंने फूकों से उड़ा दी गिन गिन तारे मैंने उंगली जलाई है Расут. Калипс. Калипс.